სადმე იესომ თქვა რომ ღმერთია, ან რომ მას აქვს მაღალი პოსტეტური ერთიანობა. ანუ კონკრეტულად არ იძახდა რომ ღმერთია. როგორც მაგალითად მე ღმერთი ვარ და მეთაყვანეთ. მან თქვა სანამ ა ブラ ამი იყო მე ვიყავი. მოიცა, სანამ გადავალთ განსხვავებებზე. კარგი, სანამ მაგაზე გიპასუხებ, მითხარე. იესომ თქვა რომ მას აქვს მაღალი პოსტეტური ერთიანობა, რომ თლიანად ღმერთია და თლიანად ადამიანი. არა. ძალიან კაი. ესე იგი იესო ასეც არ იძახის. სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარ. ითი საწერია ეს ბიბლიაში. იოანეს თავშია. კონკრეტულად არ მასუს რომელი ლექსია, მაგრამ ანუ კონკრეტულად რიცხვი არ ვიცი ლექსის, მაგრამ ვიცი რომ არის. კარგი, იოანე მერვე თავში კონკრეტულად 58 ლექსი. ამ თავის ბოლოშია. მოდი გითხრა, რა არის კონტექსტი ამ თავის, რომელიც შენ მოიყვანე? ანუ ეს ხდებოდა ტაძარში და იუდევლები ეუნებოდნენ მას, რომ 32 წლის არ ხარო, როგორც ა ブラ ამი. არა, ეს იყო დასასრული. დასაწყისში რას იძახდნენ? ისინი თქვის რომ შენ ამბობ რომ გინახია ა ブラ ამი. არა, მაქამდე. არა. შენ ბოლოში გადადიხარ. რას ახსენა ა ブラ ამზე? და მე მას უთხრეს რომ შენ არა ხარ 30 წლის. საიდან იცი ა ブラ ამზე? და მე თქვა სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარო. ესაა კონტექსტი. ესე იგი, თუ ვიღაცა გეტყვის რომ არ იცის ა ブラ ამზე არაფერი. კარგი? და მე შენ იტყვის სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარ. შენ იძახე რომ ეს ღმერთობას ნიშნავს. როგორ ამეხსენი? იმიტომ რომ როცა კარგად ნახავ მე ვარ. ეს არ არის უბრალოდ მაგალითად მე ვარ, ანუ ვნახე ადრე. ეს იმას ნიშნავს რომ მე ვარ, რო ვარ. ეთი ძამი. მოიცა. მან თქვა მე ვარ, რო ვარ, თუ სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარ. ეს არის ის, რაც ტექსტში იგულისხმება. არა, ეს არასწორია. მან თქვა ლექსში სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარ, თუ მე ვარ, რო ვარ, რომელი თქვა? მან თქვა სანამ ა ブラ ამი იყო მე ვარ. რას ნიშნავს ეგ? ის ნიშნავს რომ სანამ ა ブラ ამი არსებობდა, ის უკვე იყო. ანუ ცოცხალი იყო. ძალიან კაი. ანუ იესო იძახის, რომ სწორედ გაგიგო. იესო ამბობს, რომ ის არსებობდა სანამ ა ブラ ამი არსებობდა. სანამ ა ブラ ამი არსებობდა. კარგი, სატანა არსებობდა ა ブラ ამდე. კი. სატანა ღმერთია? არა. კარგი, ისე იგი თუ ვიღაცა არსებობს ვიღაცამდე, პლუს არ ნიშნავს მარადიულობას, არ ნიშნავს რომ ღმერთია. ლემაკ შეგიტყვა და ჩემი პასუხი? არა, ეცოთი. თანახმა ხარ იმაზე რაც ვთქვი? კი, თანახმა ვარ რომ შეიძლება არ იყოს ღმერთი, მაგრამ სხვა რაღაც არის. არა, შეიძლება არა. არა. ბევრი ადამიანი არსებობდა ა ブラ ამდე და არ ნიშნავს რომ ღმერთები იყვნენ. იცი ვინა მელკისედეკი? მელკისედეკი იცი ვინ არის? იცი ვინა მელკისედეკი? კი, რა თქმა უნდა. იცი რომ მას 100 დასაწყისი აქვს და 100 დასასრული. კი, იქ ლაპარაკობს კონკრეტულ ეს ძალიან უცნაურია ბიბლიაში. არა, მე ვიცი რომ ბიბლია უცნაურია. მაგაზე არ ლაპარაკობ. შენ გეკითხები. მელკისედეკი ლექსი მაგაზე იძახის რომ მარადიული მღვდელია. არ აქვს დასაწყისი და დასასრული, ას დედა და ას მამა და უგვარტომოა. კარგი? ღმერთია ან მარადიული? არა. არა მარტო ა ブラ ამდე არსებობდა, არამედ მარადიულია. და ეს იოანეს თავში არც იყო მოსული იესოზე. ამიტომ ყავს ვინც უფრო მეტია, არა მარტო ა ブラ ამზე არსებობდა, მაგრამ ასევე მარადიულია და არა ღმერთი. და შენ ცდილობ გამოიყენო, რომ ის ვინც უბრალოდ თქვა, რომ არსებობდა ა ブラ ამდე შენი სიტყვების მიხედვით, ამტკიცებ რომ ღმერთია. თუ ეგრეა, კარგი, კაი, თუ ეგრეა, თქვათ მართალი ხარ. რატომ ებრაელები ქვებს ესწრებდნენ მას? არა, თუ არა. ეს ფაქტია. რას გითხარე? რომ მელკისედეკი მარადიულია. და ფაქტია, რაც ჩვენ თქვით, რომ იესომ მხოლოდ თქვა, რომ ა ブラ ამდე იყო. ეს ყველაფერი ფაქტებია. ანუ უეჭვრად არ ადასტურებს რომ ღმერთია. ამის თქვა გინდა ხო? არა, ეს არაფერს არ ადასტურებს საერთოდ. ეგ ყველაფერი შეიძლება გავიგოთ სხვადასხვანაირად. ეხლა კი რატომ ებრაელებმა ქვების სროლა დაიწყეს? შენი კითხვა ეგ იყო. იმიტომ რომ მათ უნდათ მისი მოკლა. იესო იძახდა რომ მესია და რომ ებრაელების მეფეა, რაც მესიას ნიშნავს. და არ მიიღეს როგორც ნამდვილი მესია. და მაგიტომ ისე მოკლა უნდათ. და ყველაფერს აკეთებდნენ მაგისთვის. ამიტომ ბევრ ამას იძახდნენ იესოზე. იძახდნენ რომ დემონი ყავს, რომ მათ ხო არა, ამ პრეტენზიებს რატომ არ აღიარებ? ყველაფერი ცუდი თქვეს იესოზე.
და იესომ თქვა მათზე. გველები უწოდა და ასე შემდეგ. ნიშნობა არ არა თქვეს. მათ უნდათ მისი მოკლა, იმიტომ რომ არ აღიარეს როგორც მესია. მაგით ყოველთვის აბრალებდნენ რომ რომაელებს მოეკლათ ის. მისი მოკლა უნდათ. მარტივია. აბრალებდნენ გმობას, რაც იყო პრობლემა. მე მიდიოდნენ რომაელებთან რომ ეთქვათ რომ გმობს იესო, რომ მოეკლათ. იმიტომ რომ არ ზიროდათ რომ მესია იყო. და შენ იცი რომ მათ ზიროდათ რომ დედამისმა სასწაულად არ ემშობიარა. მაგას ზიროდათ რომ არ იყო მესია. ანუ შენ მეუნები, კარგი, შენ მეუნები. არ მოიდგინე ჩემი სიტუაცია. მე გეუბნები რაღაცას გმობიერს, როგორც მაგალითად სანამ აბრაამი იყო, მე ვარ. და შენ ბრაზდები და ქვებს მესვრი. არ ამგონია რომ გმობა. მე ჯერ კითხავ, რას გულისხმობ რომ სანამ აბრაამი იყო შენ ხარ. კარგი, რას გულისხმობ? შენ მაგის გამო ქვებს აიღებდი და მესროდი? ამ სიტყვების გამო. ქვებს ესროდნენ ძალიან ბევრჯერ და არა მარტო ამ დროს. ბევრჯერ. კი, როგორც მაგალითად როცა იზრდა რომ ღმერთი შვილია და სხვა. შენ ხვდები რას გეუბნები? მაგათ უნდათ. ისინი შენსავეთ იყვნენ. მაგრამ განსხვავება თქვენ შორის რა იყო? შენ გინდა რომ იესო იყოს ღმერთი? იმიტომ რომ გჯერა მაგის. ისინი კი ამტკიცებდნენ რომ ღმერთია, რომ მიზეზი იყოს მისი მოკლის. ამაშია თქვენ შორის სხვაობა. ისინი განზრახულად არასწორ ინტერპრეტაციას ქმნიდნენ, მისი სიტყვების რომ ჰქონდათ მიზეზი მისი მოკლის. შენ კი არასწორ ინტერპრეტაციას ქმნი, რომ დაეჯრო იმის, რას არასდროს უთქვია, რომ იყო ღვთაებრივი ან ღმერთი. შენ არ მიყასუხე შეკითხვაზე, რაც კითხე და ამაზე დავამთავრებთ. მგონია რომ საკმარისია. როცა იესომ თქვა რომ მარტო მამაა ჭეშმარიტი ღმერთი, მხოლოდ ღმერთი არ უთქვია, სიტყვა ღმერთს ბევრ ამბის ნიშნავს. მან თქვა ერთი პიროვნება, არაძე და არა სული წმინდა. მან თქვა რომ მამა არის ერთადერთი ნამდვილი ღმერთი. და ეს დისკვალიფიცირებს ძეს და სული წმინდას, იმიტომ რომ ისინი არ არიან იგივე. როგორც შენ თქვი რომ ერთი ატრიბუტი განსხვავებულია მეორესგან. თუ ვიტყვი ერთი ატრიბუტი, არის მხოლოდ ერთი ჭეშმარიტი ღმერთი. ერთს ვიძახი მხოლოდ სიტყვა ღმერთი. მაგან გამოცალკევა მამა კონკრეტულად. არ უთქვია რომ ყველა კოლექტიურად. მამა თქვა, რომელიც გამორჩეულია ძესგან და სული წმინდისგან. მან თქვა რომ მარტო მამა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. ეს ნიშნავს რომ ძე ცრუ ღმერთია და რომ სული წმინდა ცრუ ღმერთია, ან არ არიან ღმერთები. შეგიძლია მანახო საწერია რომ შევისწავლო. იოანეს სახარება 17:3. პირველ ლექსში ელაპარაკებოდა მამას და მესამეში მაგას ნახავ. და შეგიძლია ნახო რომ ერთ-ერთი ეკლესიის მამას უნდოდა ამ ლექსის შეცვლა. კარგი? და რატომ იოანეს 17:1 უბრალოდ რამოდენიმე ლექსი იძახის იესომ ძესად აღაბრო თვალი და თქვა. მან თქვა განადიდე შენი ძე, რათა ძემას განაგადიდოს შენ. და რა გინდა ამით რომ თქვა? ვისი დამტკიცებას ვცდილობ. მოდი ერთ ამას კითხავ. ღმერთს ეკუთვნის დიდება? თუ ვიღაცისგან იღებს? რა თქმა უნდა, მაგრამ იესო არა უბრალოდ ღმერთი. რა თქმა უნდა რა, არ მიპასუხე. ღმერთს მთლიანად ეკუთვნის დიდება? თუ იღებს დიდებას სხვა წყაროებისგან? მაგას ეკუთვნის. და როცა იესო სთხოვდა დიდებას, ეს ნიშნავს რომ მას ეკუთვნის დიდება. თუ როცა ვინმესგან სთხოვ, ესე იგი არ გიკუთვნის. კი, რა თქმა უნდა, მესმის რასაც იძახი. შეიძლება თუ არა ღმერთის სთხოვას დიდება, როცა ის ისედაც მას ეკუთვნის. ყოველთვის როცა მოიყვან ლექსებს ბიბლიისგან, ეგ შენს წინააღმდეგ არის. იმიტომ რომ როგორც მეკითხე, როცა ღმერთი ზის თავის გვერდზე, და ეს მაგალითი, თუ ერთნი არიან, იგივე დიდება იქნებოდა. და ღმერთი არავისგან ითხოვს დიდებას. ის ისედაც მას ეკუთვნის. კარგი.